გამარჯობა მეგობრებო, ყველას გიხდით დიდ მადლობას, ვინც გამოიწერეთ ჩემი გვერდი და იწონებთ ჩემს გადაცემებს. სამწუხაროდ მე არ მაქვს საშუალება, რომ ყველა თქვენთაგან, ვინც სითბოთი და სიყვარულით სავსე კომენტარებს მიწერთ, მოგწეროთ ცალკე პერსონალურად პასუხები. ამიტომ ყველას აქედან გიხდით დიდ მადლობას და გამოხატავ თქვენს მიმართ საპასუხო სიყვარულსა და პატივისცემას ჩემი მხრიდანაც. დღეს მინდა ვისაუბრო თემაზე, რომელიც ვიცი რომ ძალიან გაინტერესებთ. ეს არის სამურზაყანოს საქართველოს, უბრალოდ სამურზაყანოს აფხაზების მიერ დაუფლების საკითხი, თუ როგორ მოხდა, როგორ გადავიდა სამურზაყანო ოდიშის სამთავროდან აფხაზეთის სამთავროში. პირდაპირ აქედანვე მინდა გავაკეთო განმარტება იმასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით იმ ხალხისთვის, ვინც პირველად მიყურებს, რომ მე ყოველთვის ჩემს გადაცემებში, როდესაც ვახსენებ სიტყვა აფხაზ, გულისხმობ აუცილებლად ქართველს, იმ დასავლეთ ქართველს, რომელიც ისეთივე, ასე ვთქვათ, ქართველურ ტომს წარმოადგენს და ქართველურ ხალხს, როგორებიც არიან მეგრელები, სვანები, იმერლები, აჭარლები და ასე შემდეგ. ხოლო როდესაც ვახსენებ აფსუას, მხოლოდ ამ შემთხვევაში იგულისხმებიან ჩრდილოკავკასიელი, ის ხალხი, ის ტომი ჩრდილოკავკასიური, რომლებსაც დაარქვეს ერთი მხრივ და მეორე მხრივ თავისთანაც დაირქვეს სახელად აფხაზები და რომლებიც დღეს აფხაზების სახელით არიან ცნობილი სამწუხარო მთელ მსოფლიოში. ასე რომ არ იყოს შემდეგ გაუგებრობა, აქედანვე ვამბობ, რომ აფხაზი, როდესაც ვამბობ სიტყვა აფხაზ, გულისხმობ ქართველს, დასავლეთ ქართველს, როდესაც ვამბობ აფსუას, ნუ გასაგებია, რასაც გულისხმობ და ვისაც გულისხმობ. ამ შემთხვევაში, ესე იგი, მოკლე ისტორია ასეთია. საქართველოს გაერთიანებული სამეფოს დაშლის შემდეგ, მე-15 საუკუნეში, შეიქმნა სხვადასხვა ქართული სამეფო სამთავროები. ეს ყველასთვის ცნობილია. და ამ დროიდან, ანუ თავიდანვე, შარვაშიძეები და მათი, ასე ვთქვათ, სამფლობელო აფხაზეთი შედიოდა ოდიშის სამთავროში. ანუ შარვაშიძეები თავიდანვე იყვნენ დადიანის ვასალები. და სანამდეც გრძელდებოდა, ასე ვთქვათ, შარვაშიძეთა ტერიტორია, იქამდე გრძელდებოდა დადიანის გავლენას და დადიანის, ასე ვთქვათ, ტერიტორიაც. შესაბამისად, იმ დროში, იმ საუკუნეებში, მე-15 საუკუნის მეორე ნახევარში, შემდეგ მე-16 საუკუნეში, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოდიშის სამთავროს და დადიანის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალაუფლება ვრცელდებოდა ნიკოპსია. ამ დროს, აი ამ პერიოდში, შარვაშიძეები შედიან, შარვაშიძეების რეზიდენცია მდებარეობს ლიხნში, ანუ ლიხნი, ეს გუდაუთის რაიონია, ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ, ეს არის ის ისტორიული სოფელი, რომელიც პრაქტიკულად აფსუური სეპარატიზმის სიმბოლოდ იქცა, იმიტომ რომ სამწუხაროდ 1999 წელს სწორედ ლიხში გაფორმდა ის ეგრეთ წოდებული აქტი, რომელიც გულისხმობდა აფხაზეთის საქართველოსგან გამოყოფას და მას აქტიურად, ასე ვთქვათ, მისი ორგანიზება ამ აქტის ხელმოწერის და ზოგადად მთელი ამ პროცესის ორგანიზება მოახდინა ადამიან უკაცრავად აიდგილარამ და აიდგილარა, მოგეხსენებათ, ეს არის, ეს იყო ის რუსეთის საბჭოთა კავშირის უშიშროების მიერ, ასე ვთქვათ, დაარსებული ორგანიზაცია, რომელსაც მთლიანად აკონტროლებდა მაშინდელი საბჭოთა უშიშროება, ანუ კაგები. და ლიხნი ამ დროს არის შარვაშიძეთა ავთენტური პირველადი რეზიდენცია. ხოლო სოხუმი, აქედანვე რო ვთქვათ, კაფიოდ ამ დროისთვის შემოდის ოდიშის სამთავროს ტერიტორიაში და ოდიშის სამთავროს, უშუალოდ ოდიშის სამთავროს საზღვარი აფხაზეთთან ამ დროს
მთავრდება, ესე იგი გავლებულია ანაკოფიასთან, ანუ ახალ ათონთან. ახლა კიდევ ერთხელ განმარტებისთვის, თუ მთლიანად ნიკოფსიამდე ვრცელდება დადიანების ძალაუფლება, რატომ არის საზღვარი ანაკოფიასთან? იმიტომ მეგობრებო, რომ მიუხედავად იმისა, რომ დადიანის ვასალია შარვაშიძე, შარვაშიძე მაინც იწოდება მთავრად და შარვაშიძეს აქვს თავისი ტერიტორია, თავისი აფხაზეთი, აფხაზეთის ისტორიული აფხაზეთის ტერიტორია, და ის განაგებს ამ ტერიტორიას და საზღვარი ოდიშთან, როგორც უკვე გავახსენე, არის ახალ ათონთან. მაგრამ ახალი ათონის მიღმაც, ვიდრე ნიკოფსიამდე, ხო, უპირატესი სუზერენული, ასე ვთქვათ, ძალაუფლება აქვს დადიანს. მაგრამ როგორც ასეთი თავარი არის მაინც შერვაშიძე და შერვაშიძე განაგებს ტერიტორიას ანაკოფიიდან ნიკოფსიამდე დადიანის, ასე ვთქვათ, კურთხევით, ხელდასხმით. აი ასეთი სიტუაციაა მოკლედ. მაგრამ მე-17, უბრალოდ მე-16 საუკუნის მიწურულს სიტუაცია იცვლება. შარვაშიძეები ძლიერდებიან და შესაბამისად დადიანის გავლენა სუსტდება რეგიონში. ამიტომ შარვაშიძეები სარგებლობენ ამ მომენტით და ნელ-ნელა იწყებენ აღმოსავლეთით ექსპანსიას. ახლა ჩვენ რომ არ აგვერიოს ეს, ასე ვთქვათ, რაღაცა ისეთი პარალელი რო არ გაგვიჩნდეს და რო არ აგვერიოს იმაში, რომ აი როგორ შემოდიოდნენ აფსუები და როგორ დაჩრდილოდასავლეთიდან როგორ შემოვიდნენ და შემდეგ ნელ-ნელა იგივე ჯიქები და შემდეგ მოგვიანებით უკვე აფსუები და როგორ შეავიწროვეს, ესე იგი, ქართველები. ამ ისტორიას ჰგავს ეს ამბავი, მაგრამ არის განსხვავებული. იმიტომ რომ იმ შემთხვევაში, როდესაც საუბარი იყო ჩრდილოკავკასიური ტომების მოწოლაზე აფხაზეთის ტერიტორიაზე, როდესაც ისინი შემოიჭრნენ აფხაზეთში და დაიწყეს ჯერ ნიკოფსიიდან გაგრამდე ტერიტორიის ათვისება ჯიქებმა და შემდეგ უკვე ადიღეურმა ტომებმა, მათ შორის აფსუებმა, როდესაც დაიწყეს უკვე გაგრის და ბზიფის ხეობის ტერიტორიიდან აღმოსავლეთისკენ, ესე იგი ბიჭვინთისკენ, ანაკოფიისკენ გადაადგილება და იქ თანდათანობით იმ ტერიტორიებს ათვისება და დასახლება, ეს პროცესი არის ჩვეულებრივი უცხო ტომელთა საქართველოში შემოჭრისა და ექსპანსიის ამბავი, ისტორია. მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც საუბარია შარვაშიძე დადიანის დაპირისპირებაზე, ეს არის წმინდა ქართული შუა საუკუნეობრივი ფეოდალური დაპირისპირების ისტორია. მაგრამ აქ ამ ისტორიაშიც ფიგურირებენ აფსუები და როგორ შარვაშიძე დინასტიამ რა თქმა უნდა ხელიდან არ გაუშვა ის მომენტი, რომ აფსუები, რომლებმაც ნელ-ნელა ასე ექსპანსიით, დაპყრობებით, ასე ვთქვათ, დაიმკვიდრეს ადგილი აფხაზეთის ტერიტორიაზე, შარვაშიძეებმა ხელიდან არ გაუშვეს ეს მომენტი, რომ სწორედ ეს აფსუები გამოეყენებინათ საბრძოლველად, ერთ-ერთ უცხო ძალად გამოეყენებინათ დადიანების წინააღმდეგ და აქტიურად გამოიყენეს კიდეც ისინი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ შემთხვევაში უკვე აფსუების ბრძოლა დაუშვა დადიანის, ამ შემთხვევაში მეგრელების წინააღმდეგ, ეს უკვე მოქცეულია წმინდა ქართული ფეოდალური ურთიერ დაპირისპირების ჩარჩოებში და ფარგლებში. რა თქმა უნდა, არის დაპირებები, მიწების გადაცემი, ჩუქების, რაღაც ათასნაირი სხვადასხვა პრივილეგიების მინიჭების და ამის ხარჯზე აკეთებენ აფსუები ამ ყველაფერს, ანუ ამის ხარჯზე იბრძვიან შარვაშიძის მხარდამხარ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ უკვე თვითონ აფსუებს საკუთარი, ასე ვთქვათ, დაპყრობითი ინტერესი არ აქვთ, ეს არის, ისინი არიან ამ შემთხვევაში უბრალოდ შარვაშიძის ფეოდალური ინტერესების გამტარებლები, დამხმარეები უბრალოდ ამ ინტერესების გატარებაში. და
შედეგად ვიღებთ რას? შედეგად ვიღებთ იმას, რომ ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილი ესე იგი სამურზაყანოს ტერიტორია, რაც მოიცავს გალისა და ოჩამჩირის რაიონებს დაახლოებით, დღევანდელი გალისა და ოჩამჩირის რაიონებს და რომელსაც ისტორიულად ქართულ წყაროებში ეწოდება შუა სოფელი, მოხდა აი ამ ტერიტორიის დაკავება შარვაშიძეთა მიერ. და უკვე მე-18 საუკუნისთვის ამ ტერიტორიას ეწოდა კიდეც სამურზაყანო. ახლა ეს სამურზაყანო თვითონ სიტყვა მომდინარეობს მურზაყან შარვაშიძისგან, რომელიც გახდათ ერთ-ერთი ასე ვთქვათ თავრის გვერდითა შტოს, ანუ შარვაშიძეთა გვერდითა შტოს წარმომადგენელი, შთამომავალი, ერგო მემკვიდრეობით ეს ასე ვთქვათ ახლა დაპყრობილი ტერიტორია, და სწორედ ამიტომ ეს ადგილი, ეს ტერიტორია მოინათლა როგორც სამურზაყანო. მანამდე ისტორიულ ქართულ ისტორიულ წყაროებში ეს ტერიტორია მოიხსენიება შუა სოფლად, და პავლე ინგოროყვას მიხედვით ამ ტერიტორიაზე ხდებოდა აფხაზი და მეგრელი მოსახლეობის შერევა. ეს იყო ადგილი, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად სასაზღვრო ტერიტორია. სხვა დროს სხვადასხვანაირი იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შუა საუკუნეების რუკების აბსოლუტურ უმრავლესობაში სოხუმი, თვითონ ქალაქი სოხუმი ფიქსირდება ოდიშის სამთავროს და სამეგრელოს, ანუ შესაბამისად სამეგრელოს ტერიტორიაზე. შუა სოფელი, აი ეს ტერიტორია, ეს იყო გარკვეულწილად სასაზღვრო რაიონი მეგრელებითა და აფხაზებით დასახლებულ ტერიტორიებს შორის. აფხაზები ამ შემთხვევაში გულისხმობ კოლხურ ტომს, დასავლურ ქართულ ტომს, და არა აფსუებს. და აფხაზები, ის ისტორიული აფხაზები და მეგრელები, მათი წინჯერ მეგრელთა წინაპრები, მაკრონები, შემდეგ უკვე მეგრელები, ისინი ქმნიდნენ შერეულ მოსახლეობას სწორედ შუა სოფლის ტერიტორიაზე. ანუ შუა სოფლის ტერიტორიაზე ისტორიულად მეგრელებთან ერთად თანაცხოვრობდნენ აფხაზებიც, ისტორიული აფხაზები, ანუ დასავლეთ ქართველები, ძველი ქართველი ტომი, რომლის საპატივცემულოდაც ეწოდება აფხაზეთს, აფხაზეთი დღემდე. მაგრამ უკვე შემდეგ, აი ამ ჩვენს მიერ განსახილულ პერიოდში, როდესაც მოხდა შარვაშიძეების მიერ სამურზაყანო წოდებული ამ ტერიტორიის ათვისება, ამ დროს შემოდიან მანდ აფსუები. მანამდე აფსუები ამ ტერიტორიაზე არ არიან. მე-15 საუკუნის მიწურულს ისინი შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, კერძოდ აფხაზეთის გაგრის, ბზიფის, გუდაუთის და ახალათონამდე არსებულ ტერიტორიაზე, მაგრამ უფრო დასავლეთით მათი ესე იგი მოძრაობა შენიშნული არ არის. და როდესაც შარვაშიძე ამარცხებს დადიანს და ართმევს მას შუა სოფელს, იგივე სამურზაყანოს, ამ შემთხვევაში უკვე, როგორც გითხარით, შარვაშიძე მათ იყენებდა სამხედრო ასე ვთქვათ დამხმარე ძალად, და შესაბამისად ისინი შემოყავს სამურზაყანოში. და მაგრამ მათი შემოსვლა არ აღმოჩნდა ტრაგიკული ქართველებისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, იმიტომ რომ მოხდა მათი სწრაფი გაქრისტიანება. როგორც კი შემოვიდნენ ისინი, სწრაფადვე მიიღეს ქრისტიანობა თავიანთ რელიგიად. ქრისტიანობის მიღებამ გამოიწვია რა? გამოიწვია ის, რომ აფსუების მთავარ სალოცავად ავტომატურად იქცა ილორი. ილორი, რომელიც ტრადიციულად იყო მეგრელების და არამხოლოდ მეგრელების, მთელი საქართველოსი, მაგრამ ამ შემთხვევაში პირველ რიგში მეგრელთა მთავარი სალოცავი ოდიდგანვე იყო ილორი. და როგორც კი აფსუები გაქრისტიანდნენ, ავტომატურად მათ მთავარ სალოცავადაც ილორი იქცა.
ერთი სალოცავის, ერთი რელიგიის ქვეშ ყოფნა და ერთი სალოცავის გარშემო გაერთიანება, გაერთიანება რა თქმა უნდა დადებითი მოვლენა იყო და ამან რა თქმა უნდა გამოიწვია მეგრელებისა და აფსუების დაახლოება. დაახლოება იმ დონეზე, რომ აფსუების ნაწილი საერთოდ ასიმილირდა, მოხდა მათი ასიმილირება, ოღონდ ნებაყოფლობითი. უკაცრავად აქ ვინმე მყური არ გამოაბაზ და არ თქვას, რომ აი ჩვენ რა გავაკეთეთ ქართველებმა, როგორ შეგვიჭამია, ჩაგვიყვატია აფსუები. არა, ეს იყო აბსოლუტურად ნებაყოფლობითი და აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესი. დროთა განმავლობაში აითქვიფა აფსუების ნაწილი მეგრელებში, გამეგრელდა, შესაბამისად გაქართველდა და მოხდა მათი სრული ინტეგრირება ქართულ სამყაროში. და მეორე ნაწილი დარჩა თავისი, ანუ მეორე ნაწილმა შეინარჩუნა საკუთარი ეთნიკური ფესვები, მაგრამ იყო აბსოლუტურად ღია ქართველებისთვის, ქართული კულტურისთვის, მეგრელებისთვის ამ შემთხვევაში, და ხდებოდა მასიური შერეული ქორწინებები ასეთ აბსურდთან. ანუ აბსურ მეგრული ოჯახები წამოვიდა, წამოვიდა, წამოვიდა და ნელ-ნელა გახდა ჩვეულებრივი, ძალიან ჩვეულებრივი და ძალიან გავრცელებული ამბავი. მეცაც გეტყვით, რომ ეს შერეული ოჯახები არათუ მთელი ამ მე-18, მე-19, მე-20 საუკუნეების განმავლობაში არსებობდა, არამედ დღესაც დღემდე არსებობს ეს ტრადიცია, მიუხედავად იმ ბოროტებისა, რაც მოხდა აფხაზეთში. ამის მიუხედავად დღესაც კი ძალიან ბევრი ოჩამჩირელი აფხაზი ირთავს მეგრელ ცოლს, ან ოჩამჩირელი აფხაზი თხოვდება მეგრელ კაცზე. მე პირადად მაგალითად მყავს ნაცნობი გალელი, რომელიც 93 წელს იძულებული გახდა ზუგდიდში გადმოსულიყო საცხოვრებლად და გარკვეული პერიოდის შემდეგ, დაახლოებით 94 წელს, ანუ ომიდან ერთი წლის შემდეგ, წარმოიდგინეთ, აი ასე ძალიან მცირე ხნის შემდეგ, ის წავიდა, დაბრუნდა თავის, ასე ვთქვათ, სოფელში, თავის გადამწვარ გაუბედურებულ სახლში. შემდეგ მოხდა ისტორია, რომ გაიცნო ოჩამჩირელი აფხაზი გოგო, შეუყვარდათ ერთმანეთი და შექმნეს ოჯახი და დღეს ცხოვრობს დღემდე აფხაზეთის ტერიტორიაზე. ასეთი შემთხვევები არის ძალიან ბევრი და ეს, ნუ რა თქმა უნდა, ცირე იმედის მომცემი მაინც არის, რომ ეს კულტურული ბმა მაინც არსებობს და ეს რაღაც ოჯახური, ასე ვთქვათ, და დაახლოების მომენტები მაინც არსებობს. და შედეგად, ამ ყველაფრის შედეგად, ამ ნაწილობრივი ასიმილაციის შედეგად, ჩვენ მივიღეთ რა? ჩვენ მივიღეთ გვარები, რომლებსაც აქვთ აბსურდული წარმოშობა, მაგრამ არიან გამეგრელებული და დღეს, რომ მაგალითად თემურ ქეცბაიას უთხრა, რომ შენ აბსუა ხარო, ძალიან განაწყენდება და ძალიან, ასე ვთქვათ, შეიძლება აგრესიულიც გახდეს თქვენს მიმართ. ამიტომ ეგეთი რამე არ უნდა უთხრათ თემურს. მაგრამ მისი გვარი ქეცბაია არის აშკარად აბსურდული წარმოშობის. ეს ქეცბა, რომელსაც შემდეგ ასიმილაციის გამო და ესე იგი მეგრელიზაციის გამო დაემატა მეგრული ბოლოსართი აია. ასეთი გვარები არის ძალიან ბევრი, განსაკუთრებით ოჩამჩირისა და გალის რაიონში ძალიან ბევრი. ეხლა ხას უსვამ აქ აუცილებლად ყოველგვარი მიკიბმოკიბის გარეშე აბსურდული წარმოშობის ქონა არ არის არც სამარცხვინო, არც დამამცირებელი, არც შეურაცხყოფელი. ამიტომ მე ახლა ერთი გვარი მაინც თავს ვიკავებ და არ ვახსენებ სხვა გვარებს, ვახსენებ ყველაზე უფრო ცნობილ გვარს და იმედია, რომ თუ ოდესმე ნახავს ამ ვიდეოს თემურ ქეცბაია, მას არ ეწყინება. ამიტომ არ მაინც თავს ვიკავებ სხვა გვარების დასახელებისგან, მაგრამ ამაში არაფერი არ არის ცუდი გარდა კარგისა. პირადად მეც, მაგალითად ჩემი გვარი, რომელიც მოქვიდან და მოქუმიდან არის წარმოშობით, ჩემი გვარის ხალხის ნაწილი არის გააფსუებული. ახლა
არის ისეთი გვარებიც, ანუ მოხდა პირიქით პროცესებიც განვითარდა, ჩვენ ვიცით, როდესაც მეგრული გვარები, მეგრელები, მეგრელი წარმოშობის ადამიანები ნელ-ნელა ინტეგრირდნენ აბსურ ეთნოში და მოხდა მათი გააფხაზება. ეხლა ამას აქვს არამხოლოდ კომუნისტური, ეხლა უნდა ითქვას, რომ აქ მხოლოდ და მხოლოდ ეს რუსების ცარისტული და კომუნისტური რუსეთის ბრალი არ არის. ეს ბუნებრივი პროცესი ისედაც მოხდა ცალკეულ შემთხვევებში. ვიცით, რომ კომუნისტების დროს ძალიან ბევრმა მეგრელმა პრივილეგიების მიღების ან არსებული პრივილეგიების შენარჩუნების მიზნით აფხაზად, ანუ აფსუად ჩაიწერა თავი. ასეთი სამწუხარო მოვლენაც ერთადერთი არ არის ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და მხოლოდ და მხოლოდ მეგრელების შემთხვევაში არ მოხდა. სამწუხაროდ სამცხესა ათაბაგოში, ისტორიულ მესხეთსა და ჯავახეთში, სადაც ოსმალური შევიწროების გამო, იმის გამო, რომ ოსმალები მაქსიმალურად ავიწროებდნენ მართლმადიდებელ მოსახლეობას, ძალიან ბევრმა მესხმა და ჯავახმა მიიღო კათოლიკობა და მოხდა ერთი ძალიან ცუდი ფაქტი, რომ კათოლიკებს ხშირ შემთხვევაში იმ პერიოდში უწოდებდნენ ხოლმე სომხებს, ვინაიდან სომხური კათოლიკური ეკლესია ძალიან ძლიერი იყო სამხრეთ თურქეთის ზოგადად, არამხოლოდ დაუშვათ სამხრეთ საქართველოს, ისტორიულ სამხრეთ საქართველოს, არამედ ისტორიული სომხეთის ტერიტორიაზეც, რომელიც მოქცეული იყო მთლიანად სომხეთის და საქართველოს სამხრეთი ნაწილები მოგახსენებათ, მთლიანად მოქცეული იყო ოტომანური იმპერიის ფარგლებში, ხო? და ამ ტერიტორიაზე ძალიან ძლიერი იყო სომხური კათოლიკური ეკლესია. ამის გამო მოხდა ეგეთი საოცარი რაღაც ისეთი სამარცხვინო ფაქტი, სამარცხვინო იმგაგებით, რომ ჩვენმა ხალხმა დაკარგა იდენტობა და ძალიან ხშირ შემთხვევაში სომხებად მოინათლნენ ქართველები, ანუ სომხები შეარქვეს ქართველებს იმის გამო, რომ ისინი კაკათოლიკდნენ. ანუ კათოლიკე და სომეხი ამ შემთხვევაში გამოიყენებოდა სინონიმებად. ასეთი რამ მოხდა მოკლედ სამცხესა ათაბაგოში ჩვენ და სამწუხაროდ, და იგივე პროცესი ხდებოდა აფხაზეთშიც, ოღონდ სამწუხარო კიდევ უფრო ის იყო აფხაზეთის შემთხვევაში, რომ აფხაზეთში ეს ხდებოდა არა სადღაც მე-19 საუკუნეში, არამედ აგერ ჩვენს თვალწინ მე-20 საუკუნეში. და ასეთნაირად აღმოჩნდა ძალიან ბევრი მეგრული გვარი და სხვა შორის არამხოლოდ მეგრული, არამედ ზოგი იმერული, ზოგი რაჭული, ზოგი სვანური, ზოგი გურული გვარიც ასე აღმოჩნდა აფსუა. და მე პირადად ნანახი მაგ რამდენიმე არამეგრული გვარი, უბრალოდ ვერ ვიხსენებ რაჭული გვარები იყო თუ იმერული გვარები, რამდენიმე ასეთი გვარი არის იმ იმას სოხუმში მთავარ მოედანზე წარწერები, სადაც არის გაკეთებული ეგრეთ წოდებული აფსუა გბირების, მან რამდენიმე ქართული გვარი არის, მათ შორის რა თქმა უნდა მეგრული გვარებიც არის და არის ასევე არამეგრული გვარებიც. ყველა ეს ხალხი არიან რა თქმა უნდა ქართული გენეტიკის მატარებელი, ქართული წარმოშობის ხალხი, რომლებმაც ხშირ შემთხვევაში თავიანთი ნებასურვილით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, ანგარებითი თუ არაანგარებითი მოტივებით, ესე იგი, ჩაიწერეს თავი აფსუებად და მათი შთამომავლები მართლაც ისე მოხდა, რომ მათი შთამომავლები მთლიანად გააფსუდნენ, არამხოლოდ უბრალოდ გააფსუდნენ, არამედ ისინი ჩადგნენ ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ ბრძოლის ავანგარდში. აი ასეთი სამწუხარო მოვლენები ხდებოდა აფხაზეთში და ძალიან ამ ყველაფერმა ძალიან დიდი დაღი დაასვა ჩვენს ხალხს, პირველ რიგში იმ ხალხს, რომლებიც იმ ქართველებს, რომლებიც აფხაზეთში ცხოვრობდნენ, აფხაზეთელებს და შესაბამისად მთელს დანარჩენ საქართველოს. ეს დასვა ერთ-ერთმა
მაყურებელმა, მე მგონი ერთმა არა რამდენიმე, სადაც ისინი მთხოვდნენ განმემარტა თუ როგორ მოხდა ის ამბავი, რომ ძირძველი აფხაზური გვარის მატარებელი ხალხი ლაპარაკობს აფსურ ენაზე და მათთვის ასე ვთქვათ აფსური და არის მშობლიური და ნუ აფსუობა არის მშობლიური. ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ასეთი რამ. ეხლა ძირძველი აფხაზები ვინ არიან? ძირძველი აფხაზები ეს არიან ის ძირითადად ეს არის თავადაზნაურობა, თავადაზნაურული გვარებია, რომლებიც დღემდე შემორჩენილია, თუმცა რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ თავადაზნაურები თავადაზნაურობა არ შეადგენდა არა აფხაზეთის მოსახლეობას, ისევე როგორც დანარჩენი საქართველოს მოსახლეობა, ძირითადი მოსახლეობა იყვნენ გლეხობა, ხო? მაგრამ ეხლა გლეხები ხშირ შემთხვევაში, ანუ ეს აფხაზები ლაპარაკობდნენ რა ენაზე? აფხაზები ლაპარაკობდნენ უძველეს დროს, ისევე როგორც დანარჩენი კონკური ტომები ლაპარაკობდნენ წინარე მეგრულ სანურ ენაზე. შემდეგ უკვე შუა საუკუნეების პერიოდში, ხო, აფხაზებს ახლა ცალკე ენა არ ქონიათ, ისინი ლაპარაკობდნენ ისევე როგორც მეგრელები მეგრულად. ასე რომ ძალიან ბევრი გვარი არსებობს, რომლებიც წარმოშობით აფხაზეთიდან არიან. აი მაგალითად, თუ წარმოშობით გვარი არის აფხაზეთიდან, ისინი არიან აფხაზები, ისტორიული აფხაზები, ბებები მეგრული. და რადგანაც მეგრული დაბოლოებები აქვთ და ლაპარაკობენ მეგრულად, შესაბამისად დროთა განმავლობაში ამ ხალხის აბსოლუტური უმრავლესობა ჩაითვალა მეგრელად და მათ თვით იდენტიფიკაციას მოახდინეს როგორც მეგრელები. როგორც მეგრელი ჩვეულებრივი სუბეთნოსი ქართული, ხო? არის ასეთი ერთგვარი ხერხი იმისა, თუ გამოვიცნოთ ნამდვილი ძველი აფხაზები. თუ მეგრული გვარი წარმოშობით არის აფხაზეთიდან, ანუ მისი ძირი არის აფხაზეთში, რა თქმა უნდა საუბარია ისეთ მეგრულ გვარებზე, რომელთა წარმომადგენლებიც მეგრელობენ, ქართველობენ. თუ ასეთი გვარი წარმოშობა, ძირი, ადგილი არის ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე, ამ შემთხვევაში შეიძლება არ არის საუბარი სამურზაყანოზე. სამურზაყანო არ არის ისტორიული აფხაზეთი, ეს არის ისტორიული ბუდიში და სამეგრელო, ხო? მაგრამ თუ ისინი არიან მინიმუმ კელასურს მიღმა ტერიტორიიდან, თუ არის მეგრული გვარი წარმოშობით, ის შეიძლება ჩაითვალოს აფხაზურ გვარად. ხოლო რა შეეხება ახლა თავადაზნაურობას უფრო აქვს შენარჩუნებული მეხსიერება თავისი წარმოშობის შესახებ. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ იგივე გებუაძეები, ემუხვარები და მსგავსი ესეთი თავადური და აზნაურული გვარები აფხაზეთიდან, ისინი წარმოადგენენ სწორედ ნამდვილ ძველ კლასიკურ აფხაზებს, ანუ დასავლეთ ქართველებს. აი ასეთი მდგომარეობაა, მეგობრებო, ამ შემთხვევაში. ეხლა იგივე ამ ემხვარებმა, ლაკერბაიებმა, დგებუაძეებმა, ანჩაბაძეებმა საიდან, როგორ, რანაირად აითვისეს აფსური ენა? ამის ძალიან მარტივი ახსნა არსებობს, მეგობრებო, რა. ყველაფერი არის მორდულობის ბრალი ჭალებში. Ну, შეიძლება ჭალების გარეშეც. ეხლა მორდულობა ვიცით რას ნიშნავს. მორდულობა ეს არის გამზდელის ინსტიტუტი, ძიძის ინსტიტუტი, რომელიც ძალიან გავრცელებული იყო განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში და განსაკუთრებით სამეგრელო აფხაზეთში. განსაკუთრებულად. ფაქტიურად არ არსებობდა არათუ თავადის დიდი მსხვილი ფეოდალის, არამედ აზნაურის ოჯახიც, რომელიც ესე იგი ძიძებს, ანუ მორდუს არაზრდევინებდა თავის შვილს. ახლა რა მოხდა? როდესაც უკვე მე-15 საუკუნის დასასრულიდან მოყოლებული აფსუები შემოვიდნენ აფხაზეთის ტერიტორიაზე, დასახლდნენ, მოხდა მათი ავა თუ კარგად ინტეგრირება ქართულ სოციუმში,
განსაკუთრებით კიდევ ერთხელ ვიმეორებ სამურზაყანოელი აბსუების, რომლებიც ქრისტიანები, რომლებიც გაქრისტიანდნენ და შესაბამისად საერთოდ მოიშალა ყოველგვარი უცხოობის ზღვარი მეგრელსა და მეგრელს აფხაზსა და აბსუას შორის. აი ასეთ პირობებში აბსუები, რომლებიც მაგალითად ანჩაბაძის, გებუაძის, ემუყვარის ყმები იყვნენ, მაგლეხები იყვნენ, ეს გვარები, ამ გვარის წარმომადგენელი ოჯახები შვილებს აზრდევინებდნენ როგორც მეგრელ გლეხებს, როგორც აფხაზ გლეხებს, ასევე აბსუა გლეხებს. და როცა აბსუა ოჯახში მოხვდებოდა პატარა ბავშვი, მაგალითად ემუხვარი, მორდუ და ძიძა მას, ანუ ცოლქმარი, ხო, გამზდელები, მას მეგრულთან ერთად ასწავლიდნენ თავიანთ ენასაც, ანუ მეგრულთან პარალელურად ასწავლიდნენ თავიანთ ენასაც, ანუ აბსურსაც. შესაბამისად ეს ბავშვები და ეს თაობები იზრდებოდა, ასე თავადების და აზნაურების მთელი თაობები იზრდებოდა, რომლებსაც შესესხორცებული ჰქონდათ აბსური ენა. და აქედან გამომდინარე, ხო, აქედან გამომდინარე შემდეგ უკვე მთელი თაობები წამოვიდა აფხაზების, ძველი აფხაზების, ნამდვილი აფხაზების, რომლებიც თავისუფლად ბავშვობიდანვე ფლობდნენ აბსურ ენას და ამ ენის ცოდნა შემდეგ გადადიოდა თაობიდან თაობაში. ეს ბუნებრივი ამბავია, მეგობრებო, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია ეს, მით უმეტეს შუა საუკუნეების აფხაზეთში. და აი ამდაგვარად მოხდა ის, რომ პრაქტიკულად აფხაზებმა, ძირძველმა აფხაზებმა შეითვისეს აბსური ენა. ახლა ეს ხო არ იყო მარტო პროცესი ერთი მიმართულებით, მეორე მიმართულებითაც მოდიოდა იგივე პროცესი. თქვენ ვერ დამისახელებთ დღესაც კი ვერ მაჩვენებთ აბსუას, რომელმაც თუ კარგად ვერ მეტყველებს, ყოველ შემთხვევაში რომელსაც არ ესმის მეგრული და ქართულიც არ არსებობს. ახლა ჩემს გადაცემებში მე ვხედავ, რომ ბევრი აბსუა შემოდის და აკეთებს კომენტარს. სხვათა შორის მინდა სამართლიანობისთვის თქვა, რომ მათი კომენტარები, რაც ყოველ შემთხვევაში მე დამიწერეს, არც ერთი არ არის, ასე ვთქვათ, რაღაცა უხეში, რაღაც უზრდელური და ესე ერთმნიშვნელოვნად ნეგატიური. უბრალოდ არ მეთანხმებიან და ამბობენ, რატომაც არ მეთანხმებიან. მაგრამ თავი აქ რა არის? თავი ის არის, რომ ეს ხალხი მართალია წერს რუსული შრიფტით, მაგრამ წერს ქართულად. და მე ჩემთან სამარცხვინოდ მე არ ვიცოდი ეს ამბავი რა, ანუ არ მეგონა თუ დღემდე მათ შენარჩუნებული ჰქონდათ ქართული ენის ცოდნა. თურმე ჰქონიათ და მეგრული მით უმეტეს. მეგრული ყველა აბსუამ იცის. ასე რომ მეგობრებო, ეს შეიძლება იქ რაღაც გარკვეულმა ნაწილმა, შეიძლება გუდაუთელმა აფხაზების რაღაცა მცირე რაღაც ჯგუფმა, რომელიც არის ულტრა ნაციონალისტი, იმათ შეიძლება აი რაღაცა პროტესტის ნიშნად არის წავლის. თუ დანარჩენი, ხო, თელმა აფსუებმა, ხო, თელმა აფსუებმა მეგრული იციან წყალივით. ასე რომ ეს რა, ახლა ჩვენ რო ვამტკიცოთ იმის გამო, რომ მაგალითად ვიღაცა არის დაუშვათ აგრბა, ვიღაცა აფსუა დაუშვათ, არის ცოხუმელი, და ჩვენ რომ მას ვუმტკიცოთ, რომ აი კარგად, რადგანაც უპრობლემოდ მეტყველებს მეგრულად, აი არის მეგრელი, აი ვიქნებით ეხლა მართლები, იქნება ეს სამართლიანი. აი ზუსტად იგივე მომენტია ჩვენი ძველი აფხაზების მიმართაც რა. აი ეს არის სულ ის პრობლემა, რომელიც მიგვაჩნია ერთი შეხედვით გადაულახავად, მაგრამ სინამდვილეში ამ ყველაფერს აქვს ძალიან მარტივი ახსნა. შარვაშიძემ, ანჩაბაძემ, გებუაძემ, ემხვარმა, რატომ იციან და რატომ ემშობლიურებად აბსურდი. აი ამის გამო, აი ამ მიზეზების გამო, ბოლო-ბოლო მიუხედავად იმისა, რომ თავიდან ეს ხალხი, ეს ტომი შემოვიდა ძალადობრივად, მოაწყვეს ქართველი მოსახლეობის გენოციდი,
სისხლი დააღვარეს. მიუხედავად ამისა, მე რომ გავიდა წლები, გავიდა საუკუნეები, მაინც მოხდა ჩვენი დაახლოება, ჩვენი ერთმანეთთან დამეგობრება, დამოყრება და დანათესავება და შესაბამისად ერთმანეთის ენები ვისწავლეთ. ეს არის და ეს. მოკლედ მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო, მინდა ამით დაგემშვიდობოთ და გისურვოთ ყოველივე კარგი თქვენს ცხოვრებაში და რა თქმა უნდა საქართველოს გამთლიანება. მადლობთ.